მოძრაობს. არასამთავრობო ორგანიზაციებმა, რომლებმაც ეს თემა აწიეს, დაინტერესებული ხვდნენ და ეთქვათ, რა სამართალდამღოები აქვს ამ ადამიანს წარსულში ჩადენილი. Როგორ დადიოდა ის სამსახურში და რა ფუნქციები ევალა სამსახურებრივი ავტომანქანა, რომელიც მან დაამტვრია და გადამალა და დღემდე, ასე ვთქვათ, მის საწვავს იყენებდა. Isnis gamgeblis moadgilem randomime saatiani paruli chanatsarebi prokuraturas uke gadasca. Besik donadze sakmeze gamodziebis daqebas itkhovs. Da Tbilisis Isnis rayonis gamgeblis moadgile beso donadze akhla kurieris tumaria. Mogesalmobit batono beso. Batono beso, tken ganatsxadit rom samsakhuris datoebis motkhoni tkenze zetsola khortsieldoboda da tken movisminet paruli chanatsarebit, magram saintereso pirada tkengan gavikot. Ra sitkhovtnen da ra iqo zetsoli saputzveli. Ახალი გამგებლის დანიშნვის, ასე ვთქვათ, დანიშნიდან დაახლოებით ესე მეოთხე მეხუთე დღეს დაიწყო ჩემზე ზეწოლები, ანუ თავიდან იყო ესეთი, ასე ვთქვათ, მეგობრული რჩევები, რომ დამეტოვებინა სამსახური, წავსულიყავი ჩემინებით, არ დავპირისპირებოდე, დავპირისპირებოდე სისტემას, დავშორებულიყავით ესე რომ ვთქვათ, ომის გარეშე. Შემდეგ უკვე იყო კონკრეტული მუხარები, რომ მე მაინც, ასე ვთქვათ, მოსალოდნელ ატესტაციებს მაინც ვერ ჩავაბარებდი, მაინც არავინ არ დამტოვებდა ამ სამსახურში. ასევე იყო, რომ ერთ-ერთი თანამშრომელი, ეგრეთ წოდებული ქეშო, მთავაზობდა, რომ დამეწერა განცხადება, წავსულიყავი სამსახურიდან და წლის ბოლომდე იგი თავისი ჩიპიდან გადამიხდიდა 1000 ლარს, ოღონდ მე დამეწერა ეს განცხადება და წავსულიყავი სამსახურიდან, რადგან ჩემს ადგილს ელოდებოდა 1500 კაცი. Იყო სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, გამგებლისგან იყო პირდაპირ მითითება, რომ არ მითხრა, რომ მე ომი გამოგიცხადე და ამის შემდეგ მე იქ ვეღარ ვიმუშავებ. რა იყო რეალური მიზეზი ამ ყველაფრის, თქვენ როგორ ფიქრობთ? რეალური მიზეზი იყო ის, რომ მე ვარ სხვა გუნდის წარმომადგენელი, აქ არ იყო საუბარი კომპეტენციაზე, აქ არ იყო საუბარი საქმის შეუსრულებლობაზე, აქ იყო პირდაპირ საუბარი იმაზე, რომ მე არ ვარ მათი გუნდის წევრი. Და ისინი მე არ მენდობიან და აქედან გამომდინარე მე არ მაქვს მორალური უფლება, რომ მათ გუნდში ვიმუშაო და უნდა დავტოვო თანამდებობა, თარაც შეიძლება სასწრაფოდ, ასე ვთქვათ, ყოველგვარი. თუმცა ჩვენ ახლა მოვისმინეთ თავად მერის კომენტარიც, რომ თქვენთვის უკეთესიც იყო, რომ დათანხმებოდით მათ შეთავაზებას, ვინაიდან არასამთავრობო ორგანიზაციებს დავით ნარვანი ამბობდა, ჯობდა ყურადღება მიექციათ იმაზე, რომ თქვენ გარკვეული სამართალდამღოები გქონდათ თქვენი საქმიანობის დროს. ამაზე რას უპასუხებთ თქვენ? იქ იყო საუბარი ჩანაწერებშიც, თქვენ გეუბნებოდნენ, რომ თუ არ დატოვებდით პოსტს, მაშინ დაიწყებოდა გამოძიება თქვენს წინააღმდეგ. მე ბატონ დავით ნარმანიას ურჩევდი, რომ როდესაც კომენტარს აკეთებს რაღაც კონკრეტულ, ასე ვთქვათ, რაღაც ჩემს სამსახურებრივ ავტომობილზე, პირდაპირ გეტყვით, რომ მას მცდარი ინფორმაცია მიაწოდეს და შეცდომაში შეიყვანეს, რადგან მე მომიხდა ავტოსაგზაო შემთხვევა, რომლისგან არც ბატონი დავით ნარმანი არის დაზღვეული, და ასე რომ აღნიშნულ საკითხზე ჩატარდა მოკვლევა საპატრულო პოლიციის მიერ და გამოვლენილია დამნაშავეც, და ასე რომ მე ვიყავი დაზარალებული ყოველ დამხობად. ასე რომ თქვენ არანაირი გამოძიების არ გეშინიათ. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით თქვენ უკვე მიმართეთ სამართალდამცავ ორგანოებს და მტკიცებულებებით წარუდგინეთ. ხომ არ ყოფილა რაიმე გამოხმაურება ამ ჩანაწერების გავრცელების შემდეგ? ამ წუთამდე არანაირი გამოხმაურება არ ყოფილა პროკურატურიდან. როგორია თქვენი მოლოდინი, ან რას აპირებთ, თუ დუმილი გაგრძელდება? მე ვაპირებ, რომ მიმართო ასევე სახალხო დამცველს, რადგან ჩატარდეს გამოძიება, აღძრან საქმე ამ პიროვნებების მიმართ, რომ შემდეგ სხვა თანამშრომლებზეც არ გააგრძელონ იგივე ზეწოლები, იმიტომ რომ დაახლოებით 40 თანამშრომელს გამგებობაში აბსოლუტურად სულ ყველას დააწერინეს განცხადებები. თან მითითება კონდათ ესეთი, რომ მათ არ დაესვათ განცხადებებზე თარიღები, რადგან ნებისმიერ დროს შეძლებოდათ ამ ადამიანების განთავისუფლება სამსახურიდან. დიდი მადლობა ბატონო ბესო, ბესო დონაძე.